რუსეთის კიბერ შესაძლებლობები. შემტევი კიბერ პოტენციალის თვალსაზრისით, რუსეთი ერთ-ერთი ძლიერი სახელმწიფოა მსოფლიოში. რუსული კიბერაქტორები, რომლებიც პასუხისგებელნი არიან შემტევი კიბეროპერაციების ჩატარებაზე, საინფორმაციო ფსიქოლოგიური ეფექტის მქონე კიბერ ღონისძიებებსა და მოწინააღმდეგის მართვისა და კონტროლის სისტემებში მავნებლური პროგრამული უზრუნველყოფის ჩანერგვაზე სერიოზული და ყველაზე რეალური საფრთხის შემცველია საქართველოსთვის. 2014 წლის დეკემბერში რუსეთში ჩამოყალიბდა თავდაცვის მართვის ეროვნული ცენტრი, რომელიც წარმოადგენს რუსეთის ფედერაციის თავდაცვის სამინისტროსა და შერეღებული ძალების მართვისა და კონტროლის უმაღლეს ორგანოს. 2017 წლის თებერვალში რუსეთმა შექმნა საინფორმაციო ოპერაციების ჯარები, რომლებიც პასუხისგებელნი არიან როგორც ტექნიკური ეფექტის მქონე კიბეროპერაციების წარმოებაზე, ისე პროპაგანდის გავრცელებასა და საინფორმაციო კონფრონტაციის სხვა ელემენტებზე. რუსეთის სპეცსამსახურები აქტიურად ავითარებენ კრიტიკული ინფრასტრუქტურის ინდუსტრიის კონტროლის სისტემებზე დისტანციური ცდომის საშუალებებს. უცნობმა რუსმა აქტორებმა წარმატებულად განახორციელეს რამდენიმე მწარმოებლის პროგრამის კომპრომეტაცია, ლეგალური პროგრამული უზრუნველყოფის განახლებებში ბავნე კოდის ჩანერგვა და ამ გზით მომხმარებლის სისტემასთან პირდაპირი ცდომის დამყარება. წლების განმავლობაში რუსული აქტორების მიერ ჩანერგილი ჯაშუშული პროგრამის მსხვერპლი გახდა სამთავრობო და ძალოვან სტრუქტურათა რესურსები, სამხედრო ატაშეების ოფისები, ნატო საქართველოს ურთიერთობასთან დაკავშირებული დოკუმენტაცია და სხვა სენსიტიური მასალები, სამხედრო სამრეწველო სფეროს საიდუმლო პროექტები. გარდა მწყობრიდან გამოყვანის ან გამოყენების მიზნით მოწინააღმდეგის ქსელზე წარმოებული თავდასხმებისა, რუსეთი კიბერსივრცეს იყენებს ფსიქოლოგიური ეფექტის მისაღწევად, რაც კრემლის სასარგებლოდ ადამიანების ქცევის ან ცნობიერების შეცვლის მცდელობებს გულისხმობს. ინფორმაციული კონფრონტაციის პროცესში დომინირებისათვის რუსეთი მრავალფეროვან საშუალებებს მიმართავს. საქართველოს წინააღმდეგ 2008 წელს განხორციელებულ კიბერშეტევაში მნიშვნელოვანი როლი შეასრულა ძლიერი ტექნიკური შესაძლებლობების მქონე კიბერკრიმინალურმა ორგანიზაციამ RBN-მა, რომელმაც ინტენსიური თავდასხმა განახორციელა ქართულ ქსელებზე. რუსული სადაზვერვო სამსახურები აარსებენ კონსპირაციის მაღალი დონის მქონე ჰაქტივისტურ ჯგუფებს, ან მოქმედებენ უკვე არსებულთა საფარქვეში. ჰაქტივისტური კიბერშეტევები წარმოადგენდა ერთ-ერთ ელემენტს რუსეთის მთავრობის მიერ მხარდაჭერილ კიბერშეტევებში 2007 წელს ესტონეთის, 2008 წელს კი საქართველოს წინააღმდეგ. ასევე მუდმივად იყო გამოყენებული რუსეთ-უკრაინის კონფლიქტში. უკანასკნელი პერიოდის რუსულ კიბეროპერაციებში მნიშვნელოვანი როლი ითამაშა ორმა ჰაკერულმა დაჯგუფებამ: APT-28 Fancy Bear და APT-29 Cozy Bear, რომლებიც რუსეთის ფედერაციის გენერალური შტაბის სამხედრო დაზვერვასთან ასოცირდებიან და სხვა რეზონანსულ კიბერშეტევებთან ერთად პასუხისგებელნი არიან ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნების პროცესში დემოკრატიული პარტიის სერვერებიდან ინფორმაციის დაუფლებასა და ამერიკის არჩევნებში რუსეთის ხელისუფლების უმაღლეს დონეზე სანქცირებულ ჩარევაზე. APT-28 პასუხისგებელია ასევე ევროპის ქვეყნების თავდაცვის სექტორის საინფორმაციო სისტემებიდან ინფორმაციის მოპარვასა და საქართველოს სახელმწიფო სტრუქტურებისა და ჟურნალისტური წრეების წინააღმდეგ 2008-14 წლებში განხორციელებული კიბერჯაშუშობის კამპანიაზე. რაც შეეხება APT-29-ს, ამ დაჯგუფების სახელი უკავშირდება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის, თეთრი სახლის, პენტაგონის და სხვა სახელმწიფო უწყებების სისტემებიდან არასაიდუმლო ინფორმაციის მოპარვას. არსებული მონაცემებით, APT-29-ს თითქმის ერთი წელი ჰქონდა ცდომა ამერიკის შეერთებული შტატების დემოკრატიული პარტიის კომუნიკაციის საშუალებებზე, ელექტრონულ ფოსტასა და ჩატზე. რუსეთის მიერ განხორციელებულმა კინეტიკური ეფექტის მქონე კიბერშეტევებმა გააჩინა განცდა, რომ რუსეთი მომავალ კონფლიქტში არ შემოიფარგლება მხოლოდ DOS ან Defacement შეტევებით, ან კიბერშპიონაჟის ოპერაციებით, და მან შესაძლოა განახორციელოს კიბერშეტევა კრიტიკული ინფრასტრუქტურის წინააღმდეგ, რასაც შესაძლოა გრევა და მსხვერპლი მოხვდეს.